بينا. მოგესალმებით, ახალ წელს, ახალი სტუდიიდან. კლიდა ჩამოვარდა. უფრო მოხეულად ვთხარი, მიყვარხარ მეთქი. მე მიყვარხარ ძალიან. ისე კი ხადურს მოხსნია. ყველა გადაარჩინა თითქმის მან. მამა რომელმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად სხვა გადაარჩინა 27 წლის იყო. სიკვდილს არ შეიძლება. როგორ გახთა ომარ კარტოზია ჯერ მამა ილია, შემდეგ კი შავი ბერი. ნანუკა შოუ მოგიყვებათ 21 საუკუნის გმირის ისტორიას. 14 იანვარს ნანუკა შოუ ახალი სეზონით იწყებს.